Da, pentru că este gândit să mișcăm urinatelia, eterziliza cu acela o butzgobită, cu anul corectă usmen studia numărul 2. Trei, gândit să mișcăm netele, că este umari care îi neba analiticosi demurgiur. Chiar de mogi salmo, pentru că un demur mădul bai mișcăm romere, pentru că gândit să mișcăm netele, obas bune brio, că am telecuris că am alubă și răci cu actualuri, să câte actualuri, tema iam teme bze, visa obrat gândit să mișcăm obis drus da piruieli, mă minda summiti șeva pasot, nata soreta sus de summitele summiti, vilniuși, că câte bulișe pase pe pi, că câte buli gând de pe birisi moludini unde condes sacartolos da Ucraina, albat kide vertel da guanaha, șepa sebe maromelic, mă uismenit, da memocle tuitru, imaș romiel, stolt albergis mirga kate buligan schadeba asetirum, tuki Ucraina, rusetanum și arkneba gamarge bulida isverșa inerciune, psako tarikohani suverenitate, sa se cem troași misi NATO și gata urineba, sajto darski gani hileba. Rami uiret, rogur sacartol, maseve Ucraina, dar amoludine pe conde NATO summit în dacă știu. Podita, randenime, ძალიან საინტერესო momenti, romelic picro pro, ce umčnevele darča, sa kartuluši, vela deklaracije, bisada, sihal bisuka, naric, na to sruliu susuroba, imitom ro, macarše udzilia, ta arcara zdrosarše zlo, mașina zroca, Ucraina da sa kartulu stavazov da NATO și gatavria nebaz, da se da sa vleti skvela za cudi ideja, da sa vleti mașin me aginișna, da le-am cnobili, da pasuhi zgeblo bi skode halkic mirom, arunda še stavazov, nimitero amiz gam horcelebeli NATO arari, NATO marari. Kvela na ir mizans, raki arsebom skarkovili šemzgudavi Iro bebi, romel schada schapor mitulindeba, mizani șeileba icos ertim hriv, șentvis sasurveli, meurem hriv, icos ara realizebadi. Cartelebi verar ceven, da mati politicose bisbralia es, si di verar ceven, ra idee bis realizatie șeileba da rara. Amitom, Ucraina pactura de gamovida. Dar ce nili, tavisi ganat gure bispiras, da Ucraina unzimez gomare vași ceaurde, bachide, huela nabiji gadat guli NATO sa declarație bizdoneze, tore realurat vergadat game, nabiji ratom vergadat game, nimic romateț, italian cargatițiar, NATO sruli catastrofa elis, amitom, icini amnabize arțavlen, cergerobiteț trebuia. Dacă s-au vedut ideologii, ganat gurebul Ucraina și halhi beuria, cerchi de beuria sajleti, beuria problemi și s-a cmneli rusati s-a tuit, mă gram s-a bulogiam și s-a rănai și de xar, ca mai rep să race, heba s-a cartolos. S-a cartolos iluzie și a cargahania, es iluzie bi cargaticue beba, capucebuli cartveli politicosi, bitu, egrețodebuli, bomondi, cerlebi, viratsebi, vitom cerlebi, vitom filosofosebi, da, cargaticue bebian, am siglahit, rotitko sa cartulos NATO și mi ireben, es fermohadeba, mi disinteresebis șegeaheba, mi disgadanacileba, gavleni speroebisa. Soplioși, s-a cartulos tavisi sahemții foc, s-a bednirot, magra, mas odatitele u pasuhi zgeblo heli supleve vihauta, am tot cartul turaime probleme viac, s-a zemni s-a cartulos și ex, dar as hogan. Am tot ertim hriv, ce în miviret, pacto privat, albi da pirebe bi ucraini s-a dmi, tu e nihoțăti, crandeni zgindat, bogați odit, oila pers. Nelnela, nelnela, când ibzole tau da de vitrogorți prozolom, cerchi de beurni hart, s-a bălogeam și migigert, ma gram arvici, și trodis migigert. Ai scos spisos, da, ati ce lie, ce în Sakartolos, magalice da um și chartul ucrainesat stres, amest havazops NATO, da, martla ta. NATO, sagutari interese, vi spargleb și bocvedeps, NATO stuis catastrofa rusetta, pirda, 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 Ada Ucraina și șemdec NATO i kneba, tapiris pirebis subiecti, anda matunde ganat gurun ruseti. Ruseti zganat gure barom șezlo, tisini amat tirihani gaketevden, ruseti echla imaze u prodlieri, a vidre celtat da hevris ciniko,
ყველაფერი რაც ახლა კეთდება. ის საფუძველზე ვამბობთ ბატონ თემურამაშ, შეგიძლიათ ამ უშნაურ ჩვენს მაყურებელს. იმისა რა ხდება ეკონომიკაში, სამხედრო თვალსაზრისით. Შედი მიმდინარეობს არა უკრაინის დაპყრობა, არამედ მიმდინარეობს ფაქტობრივად შეტევების გარეშე და მიდის დაგროვება ყველა იმ მასალისა, ყველა იმ რაკეტებისა, საბრძოლო ტექნიკისა, რომელიც უკრაინის შემდეგ ნატოსთან დაპირის გარდაუვალ დაპირისპირებისთვის. ამიტომ ეს არის მომზადების პერიოდი. Სამწუხაროდ ჩემი ყველა შეფასება ძალაში რჩება და სულაც არ მიხარია, ყველაზე მძიმე სცენარი თვითარდება. Ამიტომ ნატო მაჩვენა მათ საკუთარი ინტერესების გარდა სხვა სახელმწიფოები არაფრად მიაჩნიათ და მზად არიან ყველა გონებიდან გასული სახელმწიფო საკუთარი მიზნებით გამოიყენონ, თუ გნებავთ სახელმწიფოები განადგურდნენ. Მეორე ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომელსაც კარგად უნდა დაკვირვება, ეს არის თურქეთის პოზიცია. Turketi მძიმე ეკონომიკურ მდგომარეობაშია, მან თითქმის მიწისძვრიდან 100.000-მდე ადამიანი დაკარგა, აღსადგენია 40 მილიონზე მეტი სახლი, ტერიტორიები, ინფრასტრუქტურა, ფული არ აქვს. Იგი იძულებულია მიადგეს თავის მარაგებს. Მაგრამ ეს უკვე უკიდურესი სიტუაცია, მან ქონდა და აქვს ჯერჯერობით კარგი შანსი რუსეთიდან, იგი იღებს ბუნებრივ აირს და რამდენადაც ცნობილი გახდა ფაქტობრივად აძლევს ისე, რომ მერე გადახდის საშუალებით. Მაგრამ ოსმალო არის ყოველთვის ოსმალო, იგი თავის თამაშს თამაშობს. Ვილნიუსის სამიტის წინ მასთან რამდენიმე ზარი ჰქონდა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს, როგორც გახდა ცნობილი სულ ახლახან. Ამერიკელები შეპირდნენ თურქებს, რომ მიყიდიდნენ F-16-ს თვითმფრინავებს, აგრეთვე სავალუტო ფონდი მათ გაუხსნიდა 13 მილიარდიან კრედიტს, რაც აუცილებლად ჭირდება მას. Da, თურქმა გააკეთა ისეთი ნაბიჯები, რომელიც ამ წუთში მისი პოზიციის ცვლილებაზე მიუთითებს, თუმცა სხვა რატომ უნდა ყოფილიყო მასალოდნელი, კარგად არ მესმის. Შვეციისთვის თანხმობაზე, თქვათ, პირობის დადება საკმაოდ ურთულებს რუსებს საქმე, იმიტომ რომ შვედებს იქვე ბალტიის ზღვაში აქვთ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კუნძული, რომლითაც ისინი უახლოვდებიან კალინინგრადსაც, იქ შეიძლება იყოს სერიოზული, რომ იტყვიან, სამხედრო ბაზა ნატოსი, იქ შეიძლება არქტიკასთან დაკავშირებელი მომავალი დაპირისპირებისთვის ძალიან ძლიერი საყრდენია. Ამიტომ სტრატეგიული თვალსაზრისით ნატოსთვის შვეცია ძალიან მნიშვნელოვანია. თურქებმა რა კი ამაზე განაცხადეს, თანხმობა ვერ გეტყვი, ჯერ რა იქნება, იმიტომ რომ თურქებს აქვთ პრობლემა. თურქები ვერასდროს ვერ ითამაშებენ ცალმხრივ თამაშს, ისინი ითამაშებენ იმას, რასაც ისტორიულად ყოველთვის თამაშობდა. ამიტომ თურქული მომენტი დასაფიქრებელია. Დასაკვირვებელია, იმიტომ რომ ერთია რიტორიკა, მეორეა თუ რა დევს ყველაფერი ამის უკან. Კი ბატონო, აი დიდი მოლოდინები როდესაც გვაქვს ჩვენ შექმნილი ქვეყანაში იმასთან დაკავშირებით, რომ ნატოს ღია კარში როდესმე შევა ჩვენი ქვეყანა. Და რატომ გვაქვს დიდი მოლოდინები, საიდან? ბატონო, ეს კონსტიტუციაში კი ყველაფერს რო თავიდავანებოთ საჯარო პირივარ და გასაგებია, მაგრამ ის უპასუხისგებლო უტვინო ხალხმა შეიტანა კონსტიტუციაში ეს სულელე და ეს ხალხი დღეს პარლამენტში ზის, ასეთი რამეები კონსტიტუციაში არ შედის. ნატო და ევროკავშირი რომ არ იქნება, რაც უშვები საქართველოს სახელმწიფოს, ვანაცვალოთ ნატოს და ევროკავშირს. ამიტომ ეს უპასუხისგებლო მარიონეტების გაკეთებულია და არა პოლიტიკოსების და საკუთარი ქვეყნის მესვეურებისა. Მე საჯარო პირი ვარ, უკვე დიდი ხანია და სულ ცოტა 15 წელია ვწერ იმ პერსპექტივაზე, რა პერსპექტივაც ყალბია თავიდან ბოლომდე. ეს ჯერ კიდევ 2007 წელს ერთ-ერთი ცნობილი დასავლური ფონდის მიწვევით ლექციებზე ვიყავი და მაშინ გავახმიანე, რომ ეს არასდროს არ მოხდება. საქართველოს არ მიიღებენ ნატოში, სანამ ნატო არ დაამარცხებს რუსეთს.
NATO რომ რუსეთს დაამარცხებს ამ მოლოდინში ყველა არაკეთილ მოსურნეს საქართველოს მე ვუსურვებდი ისე წარმატებისთვის მიღწიას როგორც NATO ახლა გამოვიდა იმერულად ბევია ჩემი ეტყო და ამას შენმა დამაწყევარმა გაიხაროსო ისე ხო ისე გაიხაროს ჩვენმა დამაწყევარმა არ მოხდება, მაგრამ NATO გამოკვეთილ. რა გზა უნდა აირჩიოს საქართველოს? საქართველო არის დამოუკიდებელი სახელმწიფო, თუ ეს სახელმწიფო საკუთარი მოქალაქეების კეთილდღეობაზე და მომავალზე უნდა ზრუნავდეს და სხვა რა ამოცანა უნდა ქონდეს, მაშინ ამ სახელმწიფოს აქვს დამოუკიდებელი ფუნქცია, დამოუკიდებელი მიზნები, მაგრამ მისი მიზნები, მისი მშვიდობიანი ყოფნა დამოკიდებულია სხვების საქციელზე, ხო სწორია? ამიტომ ჩვენ სამეზობლო პოლიტიკა მეზობლების დონეზე უნდა დავამყაროთ. გიყვარს მეზობელი, არ გიყვარს მეზობელი, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. თავარი თემა ყველა მეზობელთან არის უსაფრთხოების საკითხი, უსაფრთხოების საკითხი. ყველა სოფლიო მთავარ მოთამაშესთან ჩვენ დასალაგებელი გვაქვს ურთიერთობა. საქართველოსთვის იდეალური არის მიუმხრობლობის პოლიტიკა, პოლიტიკა რომელიც არასდროს ითამაშებს ეგრეთ წოდებულ თამაშებს ნულოვანი ჯამით. დიდი მოპირდაპირე მხარეების დაპირისპირებაში იგი არ იქნება მხარე. საქართველოს სულ იყო უტვინო, კიდე გეუბნებით, საქართველოს ისტორიას შეხედეთ, ბოლო 700 წელია, ეს არის პოლიტიკა, რომელიც არასდროს არ უნდა გაიმეორო. ამიტომ ვამბობ მე, ახლა ჩვენ ან გადავწეხავთ ჩვენ ისტორიას, ან და მოგვტეხავენ კისერს გარანტირებულად, იმიტომ რომ სოფლიოში სხვა წესრიგი მყარდება საქართველო ისე 20 წლის უკანდელ წარსულში. მე როდესაც გკითხეთ თქვენ იმის თაობაზე რა გზა უნდა აირჩიოს საქართველო ბუნებრივი აქვს გულს მოდი ამას. არაფერი გზა არ უნდა აირჩიოს. როდესაც თქვენ ახლა ბრძანეთ იმის თაობაზე რომ საქართველო უნდა იყოს მიუმხრობელი. ეს ნიშნავს თუ არა იმას რომ ჩვენი ქვეყნისთვის ახლა შეიძლება არის ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი რომ ნეიტრალიტეტი მიუმხრობლობის მოდელი აირჩიოს. ეს არის თუ არა უფრო მეტად ჩვენს ქვეყანაზე მორგებული. საქმე რა შეეცით, ნეიტრალური სტატუსი და ნეიტრალურობა ქვეყნისა ცოტა სხვა რამეა და როგორც წესი ამაზე ცალმხრივად ვერასდროს ვერ მიიღებ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ შენი ნეიტრალურობა დაპირისპირებულ მხარეთა თანხმობით უნდა მოხდეს, იმიტომ რომ რა მნიშვნელობა აქვს შენ გამოაცხადებ თუ არა ნეიტრალიტეტს, როდესაც სამხრეთ კავკასია მსოფლიოს მთავარი მომთამაშეების ერთ-ერთი უმთავრესი დაპირისპირება. მარტო სამხრეთ კავკასია კი არა, შუა აზია, ახლო აღმოსავლეთი, ეს ერთიანი ტრი. როდესაც მიუმხრობლობაზე ვაპარაკობ, თუ საქართველოს ხელისუფლება არის საკუთარი ქვეყნის მესმეური, ის ატარებს პოლიტიკას, რომელმაც მას მშვიდობა, კეთილდღეობა უნდა მოუტანოს და უსაფრთხოება უზრუნველყოს. ამ დიდ დაპირისპირებაში შენ არაფერი გესაქმება, შენი ბრძოლა არ არის ეს. ამიტომ შენ შეგიძლია ძალიან კარგად მიანიშნო ერთ და მეორე ქვეყანასაც, რომ მათ არ ქონდეთ იმის იმედი, რომ საქართველო იქნება რომელიმე მათგანის წინაშე. ჩვენთვის ისეთივე საშიშია რუსეთის წინააღმდეგ გამოსული, როგორც ამერიკის წინააღმდეგ. აბსოლუტურად კიდევ უფრო საშიშია ამერიკის წინააღმდეგ, იმიტომ რომ ისინი დაუნდობლები არიან ამ მხრივ, როცა საკუთარ ინტერესებს ეხება. ამიტომ მიუმხრობლობის პოლიტიკა არის ის, რაც დღეს მსოფლიოს მთავარ მოთამაშეებს კარნახობს, რომ დაასრულონ ეს კონფლიქტი, იმიტომ რომ ისინი არ მიემხრობიან არცერთ, ისინი თანამშრომლობენ ერთთან, თანამშრომლობენ მეორესთან. საქართველოს ხელისუფლება რას აკეთებს? უმწიფარი ახალგაზრდა ხალხი, უმწიფარი, უპასუხისგებლო, აზეზე რომ ვერ მოსულა, სად რა ხდება და არის ფლუგერივით, საითაც ქარი დაუბერავს, იქეთ შებრუნდება და ის პრობლემები, რომელიც ქვეყანაში სწორედ ხელისუფლებების ბრალია. ამიტომ შენ რა გზა უნდა აირჩიო, კაცო? შენ 30 წელი
უზარმაზარი ზიანი მოგადგა, მაგრამ თავარი შენი მომავლისთვის, რაც უზრუნველყოფს მომავალს, გაქვს სახელმწიფო. ეხლა ამ სახელმწიფოს თუ არ გაუფრთხილები და ასე გააგრძელებ, მალე ქართველებს ამ სახელმწიფოს კიდე გეუბნებით. ჯობს ასე ღია თითქოს მალე წაართმევენ ამ სახელმწიფოს და აქედანაც გაყრიან და ეროვნულ უმცირესობაში გადაიყვანენ. ამიტომ ჩვენ არაფერი გვაქვს ასარჩევი, ჩვენ არჩეული გვაქვს ჩვენი სახელმწიფო. ჩვენი სახელმწიფო იზოლირებულად ვერ იარსებებს, მას ყავს მეზობლები, ჩვენ გვინდა არ გვინდა გონიერი პრაგმატული პოლიტიკა, არის დიდი მოთამაშები, გონიერი პრაგმატული პოლიტიკა. ჩვენ არა ვართ მხარე, ჩვენ ვართ და ვიყოთ მეუმხრობელი ქვეყანა. კი, ბატონ დემორ, ვისაც კი გონიერება ყოფნის ამას, ყველა ამას ამბობს, რომ ჩვენი ქვეყნის მშვიდობის უზრუნველყოფისთვის აუცილებელია, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს მეუმხრობელი. ქართული ოცნება რაღაც ნაწილში, თითქოს საკუთარ ქმედებებში, საკუთარ ნაბიჯებში ცდილობს იმას, რომ აი ეს მეუმხრობლობა შეინარჩუნოს. თუმცა არ უნდა ამის აღიარება, რომ საბოლოო ჯამში ეს მოუტანს ჩვენს ქვეყანას სტაბილურობას და ორმალ პოლიტიკას აწარმოებს. გავლენებიდან ვერ გამოდის. არანაირი მეუმხრობელი. დიახ, აი ახლა ეს კარგი სიტყვა თქვით, გავლენებიდან ვერ გამოდის. ნახეთ, 8 ივლისის მოვლენების შემდეგ, რომელიც სულაც არ იყო სიძულვილი, სავსე და აგრესიული, კიდე გეუბნებიან, ყველა დასავლელ ელჩი გამოვიდა ტყუილით. ყველა ელჩი იყო უზნეო თავის შეფასებაში, იმიტომ რომ ქართველებს დააბრალეს ის, რაც არ ყოფილა. ადამიანები მივიდნენ, მე იქ ვიყავი, აი იმ ცენტრიდან, სადაც ის საზიზღრობა ჰქონდა დაშენებული, რამდენიმე ათეულ მეტრში. არანაირი სიძულვილი არ იყო, უბრალოდ ხალხმა გამოხატა პროტესტი და ხვალდაზე უარეს გამოხატავს, კიდე გეუბნებით. მე იმის გამო, რომ საქართველოს ხელისუფლება უსუსურია და არიქა დასავლური ფული არ დაკარგონდა, კეთილდღეობა არ დაკარგონდა, ის ხო ცუდად თამაშობს. ნახეთ, ბატონ ჯამღაიძე იყო ხომ, კითხვა რომ დასვა, იმ ვიღაც ევროპის ელჩი იყო თუ არ ვცდები, არ ვიცი მაგათი სახელიც არ მინდა ვიცოდე. და ეს ნაძირალა, იმედია რომ ამ გადაცემას მოაცმენინებენ იმ კაცს, ვინც პასუხად გასცა, რომ ჩვენ უნდა გავაძლიეროთ ეს თანამეგობრობა საქართველოში, ვერაფერს ვერ გააძლიერებენ. და აი ის რომ ელჩი, ვიღაც ელჩი, ვიღაც თავისუფლებას აძლევს ჩვენ ქვეყანაში გვასწავლოს როგორ უნდა ვიცხოვროთ, ჩვენ მივედით მის ქვეყანაში და გერმანელებს თუ სხვა ვინმე ვასწავლით როგორ უნდა იცხოვრონ, ჩვენგან ბევრი რამე აქვს სასწავლი და მალე ისწავლიან ამას. ამიტომ ასეთი ელჩები, როცა ცილდებიან თავიანთ ფუნქციებს და ხელისუფლების უსუსურობის შედეგია ეს, ჩვენ ნახეთ რამდენი განცხადება გააკეთა შეერთებული შტატების ელჩმა. კი ბატონო. კი, მაგრამ ეს არცერთი მის ფუნქციებში არ შეიძლება. რა, ჩვენი გუბერნატორია, ჩვენი უფროსია. ევროკავშირის ის ელჩი იმედია მიაწვდიან ამ გადაცემას და ანახებს, რომ რა უნდა გააძლიეროს, მაგაც გავაძლიერებთ ჩვენ, როგორც საჭირო იქნება. ისეთ პროტესტს მიიღებს, რომ იმ საელჩოდან ცხვირის გამოყოფა შეეშინდეს. ამიტომ ვერავინ ვერაფერს ვერ გააძლიერებს, თუ ქართველები თვითონ არ იტყვიან თავიანთ მომავალზე უარს. ჩვენ ვართ ყველას პატივისცემელი. ყველა დასავლელი ელჩი 30 წელია იქცევა საზიზღრად საქართველოში. შეურაცხყოფს ქართველებს, შეურაცხყოფს ქართულ კულტურას, ამცირებს საქართველოს და ეს გაზდის მათ. მაგრამ ეს პერიოდი სრულდება. არაფერი არ გაუვათ, ჩვენ პატივისცემით ვართ მათ მიმართ, სანამ ისინი საკუთარ ჩარჩოებში არიან. ჩვენ პატივისცემთ ყველა ევროპულ ქვეყანას, სანამ ისინი თავიანთ ჩარჩოებში არიან. მაგრამ ჩვენ აქ ძალადობას და როგორ რაზე LGBT თანამეგობრობას გააძლიერებს საქართველოში, როგორი უტვინო უნდა იყოს ვიღაცა, რომ ამის იმედი ქონდეს. ბატონ დემურ, თქვენ, მე არ ვიცი რატომ გიკვირთ, იმიტომ რომ მე პირადად არ მიკვირს. ჩვენი ქვეყანა შეჩეულია, როდესაც დირექტივებით იმართება და სახელმძღვანელოდ დირექტივებით რომ იმართება, ეს დირექტივების გამცემის ბრალი კი არ არის, შენ ყავს ამ აი ამას გეკითხები, შენ აირჩი ეს ხალხი, არავის არ მოუყვანია. ქართველები თუ თავს მოიტყუნებენ, რომ 20
80 წლის მერე ვინმე თავზე მოახვია რაიმე, ყალდება ხალხის განწყობა არ ყალდება, ვერ ყალდება. ყალდება ის პროცენტები, როცა ზედმეტები 15-20%-ის ფარგლებში, მაგრამ ეს სულაც არ არის ცოტა ხო, მაგრამ ხალხის განწყობა არც ეს არ მითხრაზვინებ სააკაშვილი არ აურჩევია ქართულ ხალხს. არა კერა მილიონიანი ის იყო. Toki gabuli da am kats mizdevda milionze meti adamiani da sade mizdevda tskvaramshi kho imeretshi ari tskvarami chem sopelshi kvats ro chaagdeb aris mis datsemis kho ai is ari tskvarami kho ai aset tskvaramshi mizdevden saakashvilis kartvelebi da akhlats mizdevs ძალიან მცირე ჯგუფი, ბატონ დემო. მე მინდა აი ამ სწორედ ეს ნაწილი გავაგრძელოთ, როდესაც ქართულმა ოცნებამ ბოლო ერთი წელია ატყობთ ხომ თქვენ შეიცვალა სახე, თუ კი ისინი ამბობდნენ რომ ყველა ის გზავნილი, ყველა ის შეფასება, ყველა ის მოწოდება რომელიც გვესმის ჩვენ დასავლეთის მხრიდან ან ევროპელი ლიდერების მხრიდან უნდა გავითვალისწინოთ, ამას ერთბაშად დაუპირისპირდა და ხო გვეუბნებიან რომ ეს არ არის მათთვის მნიშვნელოვანი, რომ თუ არ მოგცემენ კანდიდატის სტატუსს მათთვის დაიტოვონ, თუ ნაცხენდებიანი ისიც მათი პრობლემა და გუშინაგერ კახაკალაძემ პირდაპირ თქვა რომ ისინი არ არიან ჩვენი მეგობრები და ისინი მხოლოდ და მხოლოდ იმას ცდილობენ რომ ხელისუფლება შეცვალონ, ისინი არ არიან საქართველოს მეგობრები, ევროპარლამენტარებზე საუბრობდა. დღეს ევროპარლამენტარებმა 54-მა ევროპარლამენტარმა საქართველოს ხელისუფლებას კიდევ ერთხელ მოუწოდა მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე გადაიყვანა რომელიმე ევროპულ ქვეყანაში მიხეილ სააკაშვილის სამკურნალოდ და ეს იყო დაუყოვნებელი ნებლივი მოხოვნა, აი ასეთი სიტყვა იყო გამოყენებული. როდესაც ხელისუფლებები უსუსურია, ფულს მიჩერებული, ფულს დახარბებული, 54 პარლამენტარი, ევროპარლამენტარები, კერა 440-ვე, მაგრამ ხელი მოაწეროს. ეს არის ფარატინა ქაღალდი, რომელიც არაფერს არ ავალდებულებს და ეს კორუფციაში ჩაფლული ორგანო, რასაც ევროპარლამენტი ქვია, საკუთარ თავს მიხედონ. საკუთარი უბედურებებს მიხედონ და საკუთარ ქვეყნებში მიხედონ უბედურებებს. ამიტომ ქართველებმა უნდა იცოდნენ და ისწავლონ ევროპელებთან ლაპარაკი. ჩვენ უდიდესი პატივისცემით თავართ, თქვენ არ ახართ ხო პატივისცემით, მაშინ ჩვენ გიჩვენებთ როგორი იქნება ჩვენი დამოკიდებულება. როგორი უნდა იყოს ბატონ დემო? ჩვენი დამოკიდებულება დარჩება როგორც ქართულ კულტურას და ქართველკაც შეფერება, მანამ სანამ ისინი ასე თახსირად არ მოიქცევიან, როგორც მოიქცა ის ევროკავშირის ელჩი, რომ თურმე აქ ვინ კითხავს ამ ნაძირალას თუ საქართველოში ლგბტ 400 წელი არსებობს. 1900-იან წლებში თბილისი თავიდან ბოლომდე ლგბტ ქალაქი იყო. ჩვენ გავიარეთ ეს წარსული და ეხლა ნეოტროცკისტული სიდამპლე, რომელიც ევროპას ჭამს, სულაც არ გჭირდება აქ რომ მოგვიბრუნონ. ჩვენ ეს ეტაპი ჩვენს ისტორიაში თბილისში გავიარეთ 123-110 წლის წინ. მეტი აღარ გვინდა. ვერაფერსაც ვერ გააკეთებენ. ჩვენი დამოკიდებულება და იყოს პატივისცემით, მანამ სანამ ისინი თავხედობას არ ჩაიდენენ და თუ ისინი ისეთივე თავხედობას დაუშვებენ, როგორც საეკლესიო მაღალი პიროვნების შეკითხვაზე ისეთ საზიზღარი პასუხი გასცა, მაშინ ჩვენ მაგათ მოულით, როგორმე მოულით. ბატონ დემო, რატომ რაც ყველა შეჩვეულია, რომ ჩვენ ქვეყანასთან აი ასეთი ტონით საუბარი მიღებულია? ეს ხელისუფლებების ბრალია, ხელისუფლებების ბრალია, რომლებიც ხალხის ბრალია. ხალხს აქვს იმაზე დიდი იარაღი ხელში, როგორიც თუ გნებავთ ატომურ ბომბზე უფრო ძლიერი იარაღი. რა არიცით ქართველი ხალხის და საერთოდ ყველა საღი საზოგადოების იარაღი? ეს არის ოსტრაკიზმი. თუ ეს არის უარყოფა ადამიანის ზურგის შექცევა, სადაც კი ჩვენი გათახსირებული პოლიტიკოსი თუ თანამდებობის პირი გამოჩდება, რომელიც ქთამშია და მთელმა ქვეყანამ იცის, მას საზოგადოებამ გვერდი უნდა აქციოს. იგი უნდა დარჩეს იზოლირებული. ის ევროკავშირის ელჩი, სადაც კი გამოჩდება, მას ზურგი უნდა აქციონ და ის უნდა მიხვდეს იმას, რომ არის იმდენად გაუნათლებელი. გაუნათლებელი, იმიტომ იმას არაფერი ევროპული კულტურის არც ხია. არანაირი ინტელექტი არ გააჩნია, როცა ისეთ რამეს ამბობს, რომ იგი გააძლიერებს
საქართველოში, ვერაფერს ვერ გააძლიერებს, აქედან წავა ისე რომ შერცხვენილი. Baiton demur, me davasrulebt tu sheizleba imas rasats gekitkhobodit, magalitad chven nakhet Zelenskis gadatsqvetileba sakartvelostan mimartebashi Elchi gaitsvia 48 saatis ganmoubashi moutsova da rom daetoebina Kievis territoria, datova esets chveni kveqnistvis erdgvari sheuratsqopa, imeton chven am drois ganmoulobashi 17 imas omshi chartvis mtsdeloba araerti moutsodeba, araerti karnakhi da ai aseti damokidebuleba, garda amisa rom Elchebi magalitad ase gvel პარაკებიან მიხელ სააკაშვილის თემასთან დაკავშირებით რომ ყველაფერს თავი დავანებოთ რეზოლუციებს თავი დავანებოთ რომელიც მიიღეს სტრასბურგის გადაწყვეტილებამ კიდევ ერთხელ გვაჩვენა რომ რამდენად დიდი ცილის წამება მოდიოდა ჩვენი ქვეყნის მისამართით და შეურაცხყოფელი იყო ეს მთელი ამ დროის განმავლობაში არ წდება ეს დღესაც მოგვიწოდებენ მომავალშიც გაგრძელდება ეს ყველაფერი და ჩვენი ქვეყანა აი ამ გავლენებიდან ვერ გამოდის აი ამ დირექტივებზე უარს ვერ ამბობს რომ შეასრულოს იმ მიზნით რომ მათ არ დაკარგონ ევროპა და არ დაკარგონ დასავლეთი ხელისუფლება რომ იყოს ის სამარცხვინო და სასაცილო 12 პუნქტიან გეგმას კი არ შეასრულებდა საქართველოს პრობლემებზე იმუშავებდა ქართველი ხალხის პრობლემებზე იმუშავებდა ეკონომიკის განვითარებაზე კეთილდღეობის ზრდაზე და არა ამ სისულელეზე რაც ეს არ არის კიდეგეულები ევროპელების ბარზე ჩვენი სისუსტის ბრალია ის რომ ზელენსკი საქართველოს ერთში გამოაგდო გარეთ ზელენსკი ეს თავისი ჯგუფით უკრაინას არადგურებს 46 მილიონიან ქვეყანას ანადგურებს ზელენსკის ბედი ისეთი იქნება თქვენ თვითონ ნახავთ ყველა ნაძირალას ბედია ის რაც მას დაემართება მაგრამ რატო უნდა გიყვირდეთ რატოა საქართველოს შეურაცხყოფილი ზელენსკიდან არამხოლოდ შეურაცხყოფა მაგრამ ევრი ევროდეპუტატია ევროპარლამენტარი რაც მიიღებს ჩვენ აქედან შეგვიძლია მათ დავცინოთ ჩვენ საქართველოში მყოფ ევროპის ქვეყნების ელჩებს უნდა უთხრათ რომ საკუთარი ევროპული კულტურის ტოლფასნი იყვნენ ამ უზარმაზარ კულტურაზე ნუ ამბობენ და ნუ დაემსგავსეს პედარასტებს სულით საქმით პედარასტებს გამიგეთ არა კიდე გეუბნებით რა გნებავთ კაცი გამოდის თავხედი და ამბობს რომ LGBT-ს გავაძლიერებო ამიტომ ვისწავლით პატივისცემიდან გამოვდივართ უზრდელად გვექცევა ქართველებმა იციან უზრდელებს როგორ მოექცნენ ამიტომ ქართველის პოზიციაში რადიკალური ცვლილება უნდა მოხდეს. ჩვენ არასდროს არ ყოფილვართ ცხვის მიმართ ცუდი დამოკიდებული ხალხი. პირიქით, ტოლერანტობის მართლაც კი ბატონო. აგალითია ჩვენ დედაქალაქი, ვერანაირი ევროპული ტოლერანტობა ვერ შეედრება ქართულ ტოლერანტობას. არასდროს ევროპა ტოლერანტული არ ყოფილა. თბილისის საუკეთესო მაგალითია საუკუნეებით ტოლერანტობი, იგივე რელიგიური ტოლერანტობის, იგივე კულტურული ტოლერანტობის და აღსარებლობ და ასე შემდეგ და ამიტომ ვერავინ ჩქოს ვერ გვასწავლის, ჩვენ გვაქვს ფანტასტიკური კულტურა, უნივერსალური ფასეულობების მატარებელი კულტურა გვაქვს. ჩვენ უბრალოდ მოგვერივნენ 30 წლის წინ დაგვაჩოქეს ვითომ მათი ჭკვით გააღარიბეს ქართველი შეურაცხყვეს და ეგონათ რომ აი ახლა გადაუარეთ თავზე მილიარდი ჩადებს ნაგავში იმ ცისარტყელა პარტიებში და იმ არასამთავრობო ორგანიზაციებში არჩიეს ეს დეფექტიანი ერთუჯრედიანი ხალხი და იმდენად უკულტუროები აღმოჩნდნენ ისიც კი არიციან რომ ამ ხალხით ქართველების მართვა არ შეიძლება არაფერი ჩვენი წარსული არიციან ჩვენ უარეს მდგომარეობაში ვიყავით და ქართველი არ წაქცეულა მაშინ, თუმცა უსაშინელეს მდგომარეობაში იყო. ეხლა ძალიან მძიმე მდგომარეობაში ვართ, მაგრამ თქმა იმისა, რომ ჩვენ მათ დაგვაჩოქეს, არა, ისინი თვითონ მიხვდებიან, ეს ხალხი არა, ესენი გაიხვეტებიან აქედან, მოვა სხვა უფრო ნორმალური ელჩები და ისინი ისეულად მოიქცევიან. თქვენ არაერთხელ გაუსვითხავთ იმას, რომ ქართველმა ხალხმა იცის როგორ უნდა მოიქცეს, ქართველი ხალხი გონიერია და მათ შეუძლიათ ის, რომ მე ჩემ სიტყვებს მომატებ ნურაფერს. ესე გამოვიდა თქვენი სიტყვები და რაც მოვისმინე. არა, გონიერი რომ იყოს, თლადგონიერი. აი აქ მივდივარ. აქამდე
ar mai vedea. Patron Demur, ai acmiu diuara, e o patuare, ce în sazo ca doi bas, imis goniere barom, ureta sos de otrt, os miros, ori ca dați rotile bada, uketesi ca dați rotile ba miros, romelici, ne bat, ce ai nicuer nici tu, rogori, asept ca molodiu, dau conde, sai tot ureta sos de otrt, li smimart, rogori, atcueni, asept ca prognozi, ce în moma vali cuer nici ca nu uitare bas, dacă au și repetit, rasat, ce în ahla vuhure, ce în politicoseps, ce în parlament, ce în scuie, sagareo, sașineo proceseps, economicul proceseps, e zararis, e politicul procesi, romelit, ce în cuer nici tu, ukete sobas șepnis, ukete sobas moita, de ismocemul, baromul și tsuat, arit zalian sudi, tu, realistul, ce au hedat, imitom rom, amaze, metroleps, ela perilo, desat, ce în scuie, ana și arța, halgazde sunt, da, gacere, ba arța, asakian sunt, da, gacere, ba cadela, e ta, duisat, și șesat, zlebu, baux, midi, ce în cuer nici, da, e saris matuis, e ta, derti, gadercenis, za, da, cu alți politicosebi, ისეთები, რომლებიც აი ამით თქო ბობაში არიან, აი ამ ყველაფერს ვერ ხედავენ, საკუთარ შეცდომებს ვერაცნობიერებენ და სამუშაო პროცესი არ მიმდინარეობს ყველაფერს რომ თავი დავანებოთ საკანონმდებლო ორგანოში და რით არიან ეს ადამიანები დაკავებულები კი ხედავთ თქვენ, ან სკამებს ესვრიან ერთმანეთს, ან ფიზიკურად, ან სიტყვერად უპირისპირდებიან ეს სიტუაცია რომ შეიცვალოს, რომ გაჯანსაღდეს. აი ამ პროცესში როგორ უნდა შევუწყოთ ხელი საზოგადოების წარმომადგენლებმა, პოლიტიკოსებმა, იმ ადამიანებმა, რომლებსაც მოეკითხებათ, რომლებსაც შეუძლიათ და კომპეტენტურ biaren, ai am gajan sa gebis procesi miigon monatele, bar o gorunda mi uide ta ia camte. Ez arxdeba vidmec receptit, da ez arxdeba vidmec nebartit. Kartoli khalki saria, tavis tsiakshi, umravlesobashi, martalia tavisi tavis rtsmena da karga, umravlesobam, da zala goniaro araks, მაგრამ ეხლა მთავარი არა ის ხალხი რა გადაწყვეტილებას მიიღებს. ხალხი როგორც წესი ყველგან იღებს იმ გადაწყვეტილებას, რასაც მიახვედრებენ რომ კარგია. Და ასეთი მიხვედრება უნდა გააკეთოს სრულად ალტერნატიულმა ჯგუფმა ადამიანებისა, რომლებისთვისაც ღირებულია საქართველოს წარსული, დღევანდელობა, მისი კულტურა, ენა, ხალხი. ხალხი რომლებსაც ალტერნატიული გზა გააჩნიათ ქვეყნისა, სხვანაირი ელიტა, განსხვავებით ამისა, თქვენ ამბობთ ტყუილა არიანო, ტყუილა კი არა, შესანიშნავად არიან. ერთმანეთში ტკბილად არიან, რეალურად ჩხუბობენ, იმიტომ რომ ორივე მშვენივრად აკეთებს დიდ ფულს, გამიგეთ არა, დიდ ფულს. Arts naționaluri მოძრაობის ხელისუფლების წევრებს გააჩნდათ არაფერი, როგორ ყალიბდებოდა ჩემს გვერდით ხდებოდა ყველაფერი პარლამენტში, არაფერი არ გააჩნდათ. 9 წელიწადში არანორმალურ ფულს მოკიდეს ხელი, ახალი ხელისუფლება მოვიდა მშიერი, პრიმიტიული, მიასკდნენ ფულს, ნაციონალებს არანაირი ბიზნესი ხელი ხლებული არ იქნა, ყველაფერი შენარჩუნებულია, ამათაც გლომა ფული ააკეთეს. ეხლა ორივე ერთმანეთი თუ არ შეინარჩუნა, ერთიც დაღუპულია, მეორეც. ამიტომ ამას მივიღებთ 2022 წელს ისევ შეინარჩუნებენ. ჩვენ მივიღებთ ზუსტად იგივეს, პროპორცია რა იქნება, მნიშვნელობა რა, თუ საქართველოში არ გაჩნდა ის მცირარიცხოვანი ხალხი, რომელიც შეიკრება პარტია და ის კი არა, ჯერ ისე უნდა გამოჩნდეს, ვინ არის ეს ხალხი. Da, alternativul gzas da sa haos, es gzebe, gamokvetilia, tsnobilia, da haos shestavazebs imas, tu ragzit unda tsavidnen iseni. Tu es ar mokhda, imedze ro kartveli khalkhi, khogedat kartveli khalkhi miiqvanes ikande, aba vinavirchio, sva aravin arario kho da. Inda tsutsa da uares shoris virchevt khome, ziritsada da es emotsemuloba kwaqs. Uares shoris rotsa irchevs adamiani, igi adzlierebs am sistemas, makhin sistemas, romelits mas anadgurebs. Amtom es tsalke saubris tema, amaze arertkhel. Aba ra gavaketoto, mi es avkhseni detalurat. Tken itsit es shmakuri moçodeba, kho? Ogond modit archevnebze da gadakhazet qvela, kho? Acrari, acrașia, deci tu dideți eșmacoba. Tu dau șat asi procente, am omceveli, mi vide, sari, camargeuguli, ragzita, gai marge, sparte, sari, umagle si legitimația. Bihdite? A ce ne bi, are legitimația. Ax tu ara, heli supleba, asi procente, tu șen ciret gai marge, șen uzar mazari legitimația. Rodisara, heli supleba, legitimația.
როცა არ ვცნობ შენს გაყალბებულ არჩევნებს, როცა არ მოვალ არჩევნებზე და შენ ვერ შეძლებ 50-60% თუ არ მოვარ, არ მოვა, მიხდით? Შენ ვერ იტყვირო ხარ ხელისუფალი, შენ ლეგიტიმაცია არ გექნება, ამიტომ ეს უკვე პოლიტიკოსების სცენარებია, რომლებმაც კარგად უნდა განმარტონ ეს ყველაფერი. Მე ახლა გეუბნებით, ცუცსა და უარეს შორის არჩევანი არის ძირი გამოუთხარო საკუთარი შვილების და ოჯახების მომავალ და ჩვენ ჯერჯერობით უთხრით ძირს კიდეც. Baton demur, tu armi va ჩვენი საზოგადოება არჩევნებზე და აჩვენებს. Tu არავინ არის ას არჩევი, rato მიდიხარ? Ვერ გავიგე. Ეს ცუდია, ეს ცუდია და შენ ნაკლებ ცუდია. Rato მეკეთებ ამას? Აი, იმიტომ რომ არიცი პოლიტიკური მექანიზმი, არიცი რა არის ლეგიტიმაცია და არიცი ის რომ შენი მხარდაჭერის გარეშე ვერანაირი ხელისუფალი ვერ დაიწყებ. Aralegitimorobis, წინვალე ნიმუში იყო ბოლო არჩევნებზე, როცა არავინ არ ცნო არჩევნები. კი ბატონო. ქართული ოცნება იყო განწირული. Რატო იყო განწირული? Იძახდა რომ 58% ავიღე. ხო არა? Არჩევნები რა, იცით, მე 2% თუ ავიღე და ვიღაცა 35, ჩვენ უნდა ვცნოთ, რომ შენ აიღე 58%. Თუ არავინ არ ცნობს, ის ვერანაირ გადაწყვეტილებებს ვერ მიიღებდა. ტყუილი იყო, ის განწირული იყო, იმიტომ მიეხმარნენ იქ ვიღაც მიშელები, ესენი შეპირდნენ ამ დოკლაპიებს, რომ კოალიციურ მთავრობაში შეგიყვანენ და ესე იგი მეტი ამად რა უნდოდათ იქ იდიოტებივით იდგნენ და სისულელეს მოაწერეს ხელი და შევიდნენ დარბაზში, ანუ სიცოცხლე ჩაბერეს ქართულ ოცნებას. ამიტომ პოლიტიკა არის ძალიან რთული და განსხვავებული სფერო ადამიანის საქმიანობისა და იგი სხვანაირ აზროვნებას მოითხოვს. ბატონ დემო, რომ არ შესულიყვნენ მაშინ პარლამენტში და რომ ის შეენარჩუნებინათ? ვადამდელი არჩევნები გარანტირებული იყო, იმიტომ ის ვერაფერს, ვერც ადგილობრივ არჩევნებს ჩაატარებდა. Ვერ არ გცნობ, არავინ არ გცნობ. თუმცა ამას არავინ არ გაყვა ბოლომდე, გახსოვთ? Არა, არ გაყვა, იმიტომ რომ მიხედავთ რა გასაკვირია, რა გინდათ ახლა თქვენ ამ ოპოზიციურ ლიდერებს, ამ კარიკატურულ ფიგურებს გინდათ მოთხოვოთ პოლიტიკური აზროვნება? Ან პრინციპული. Სარგებელი, სადაც იქნება, იმას გააკეთებენ. Კი ბატონო, ოპოზიციას რა შანსები აქვს ნაციონალურ მოძრაობას უგულისხმობა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ხედავთ, რომ ეს პოლიტიკური პარტია საერთოდ თითქმის განადგურების ზღვარზეა, მას შემდეგ რაც ხაბეიშვილი წარმოადგენს მას განსაკუთრებულად ეს ხელის გულზე ჩანს და ახალი გეგმა აქვთ მათ, რომ გიორგი ვაშაძე იყოს მათი პრემიერობის საერთო კანდიდატი, ჯერჯერობით აი ესეთი შეფასებები გვესმის ბოლოს. ესეც მიუთითებს იმას, რა ინტელექტუალური ბაგაჟის მატარებელი. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ასულდგმულა, მოაძლიერა და ფეხზე დააყენა იმ ორგანიზაციამ, რომელიც 2012 წელს ქართველი ხალხის განწყობით მოვიდა ხელისუფლებაში ოცნების სახით და მისცა ხალხს პირობა, რომ არაფერს არ თხოვდნენ, სამართლიანობას აღადგენდა. რა აღადგინა? Ნაციონალური მოძრაობა აღადგინა, ჩაბერა სული, გამოიყენა კოჰაბიტაცია და მის ხარჯზე უკვე მე-11 წელია არსებობს ხელისუფლებაში. ამიტომ ნაციონალურ მოძრაობასა და ოცნებას შორის თუ ის ჯგუფი არ გაჩნდა, რაზეც მე გითხარით, ეხლა დავა მიდის სწორედ იმაზე, თუ 2024 წლის არჩევნებზე რა პროპორცია უნდა თქვენ გონიათ დაპირისპირებული და ესე იგი კონფრონტაცია არის? Არაფერი, საკენკია ყველასთვის. სინამდვილეში დავა მიდის პროპორციაზე. Რა პროპორციით დაჯდნენ, რა კი სხვა არ არის და ხალხს მიაჩნია, რომ ცუდზე და უარეს შორის უნდა ერჩიოს, იგივე შედეგი დადგება თუ. Როგორც გითხარით, თუ გონივრულად არ მოიქცევა ჩვენი საზოგადოება, საქართველოში არ არის ცირერიცხოვანი ჯგუფი, რომელსაც ძალიან უღირს ეს ქვეყანა და სხვა მომავალს ხედავს, მე მაგალითად სხვა მომავალს ხედავ, მე გამართულ ქართველს ხედავ, ფანტასტიკური ქვეყანა გვაქვს, შესანიშნავი
ძლიერი ქვეყნის აგება შეიძლება, განწყობა არ არის არც ხალხში, პოლიტიკურ სფეროში მე ვიყავი და წამოვედი იქედან, იმიტომ ჩემტერს რაც იქ ვნახე. Ი ყველაფერია გარდა სახელმწიფოს მომავლისა და გარდა სიძლიერისა და განვითარების. Კი ბატონო, დიდი მადლობა სტუმრობისთვის, იმედია რომ მივაღწევთ იმას, რომ სწორად განმავითაროთ ჩვენი სახელმწიფო. ეს უნდა გვინდოდეს, ეს დაკვეთით არ ხედე, უნდა გვინდოდეს. დიდი მადლობა. ანალიტიკოსი დემურ გიორხელიძე სტუმრობდა გადაცემის მეორე ნაწილში, ეთერს ლიზა კვესელოვა უწყობოდით, მადლობთ რომ გიყურეთ და იყავით ჩვენთან ერთად.